ოსურ მხარეს ერგნეთში ბაზრობის აღდგენა სურს. ამ ინიციატივით ახლად არჩეული დე-ფაქტო პრეზიდენტი თიბილოვი გამოდის. ცხინვალი წლების წინ ერგნეთის ბაზრობის გაოქმებას ქართული მხარის უხეშეცდომას უწოდებს. იგივე აზრის არის კონფლიქტის ზონის პირას ცხოვრები ქართული მოსახლეობა. რას უპასუხებს თბილისის საქართველოს ხელისუფლება, საკითხის ოფიციალურად დაყენებას ელოდება. განცხადება ერგნეთში გაუქმებული ბაზრობის აღდგენის აუცილებლობაზე ოთხმხრივი შეხვედრის დასრულებისთანავე ოსური მხარის წარმომადგენელმა მერაბ ჩიგოევმა გააკეთა. ამ ბაზრობის დახურვა დიდი სისულელე იყო, რადგან იქ ასობით ქართველსა და ოს ერთმანეთთან თითქმის ყოველდღიური ურთიერთობა ჰქონდა. თუ კი იქნება ერგნეთის ბაზრობის აღდგენის თაობაზე შესაბამისი დადგენილება, ფიქრობ, რომ საკითხს ამ ფორმატშიც განვიხილავთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ცხინვალის ოფიციალურ მოთხოვნას დაელოდება და საკითხის განხილვაზე უკვე ამის შემდეგ იფიქრებს. ერგნეთის ბაზრობის აღდგენასთან დაკავშირებული ინიციატივას არ დაუყენებიათ შეხვედრაზე ვნახოთ. ერგნეთის ბაზრობის აღდგენას ემხრობიან კონფლიქტის პირა ქართული სოფლების მცხოვრებლებიც. თუ ჩვენ დიწუნერი თავისუფალი გზა იქნება, კი ბატონო გახსნან, ჩემი აზრი ეგ არის. რაც ხალხი ვართ ახლა რა, სოფლები, სულყოლას უნდა აღდგენას და ის გაკეთეს. აბა გორში და თბილისში მე ვერ მივაქ ვასილი და ეგ აი ხოყური აი 4 ტონა კომოსო გადმოვიტან და დავყარეთ ძროხევაჭმენეთ. ტერიტორია, რომელზეც ადრე ერგნეთის ბაზრობა იყო განთავსებული, ამ ადგილიდან დაახლოებით 2 კილომეტრში მდებარეობს. იქ ახლა ქართული ბლოკს აგუშაგოდ გას და ჟურნალისტებს მისი გადაღების საშუალებას არ აძლევენ. ერგნეთის ბაზრობა, რომელიც ოსური და ქართული მოსახლეობის დაახლოების ერთადერთი წყარო იყო, 2004 წელს ქართული მხარის მოთხოვნით დაიხურა. ქართულმა მხარემ ბაზრობის გაუქმების მიზეზად რუსეთში კონტრაფაქტული საქონელის გადინება დაასახელა. ბაზრობის გაუქმებამ, როგორც ქართულ, ისე ოსურ მოსახლეობაში მაშინ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია.